ჩვენ თავი მოხდა ბუნებრივი ადაიკეთო სტრიბუში ძიძიგური საფრანგეთის შახტა სადაც 83 ადამიანია დასაქმებული და ამის გამო სოლიდარობას უცხადებენ მინდელის შახტაში დასაქმებული 1300 ადამიანი ანუ ტრიბუში შახტები გაჩერებული მთლიანად ეს არის ამ შახტების გაჩერებაზე პასუხისმგებლობა მთლიანად ეკისრება კომპანია GIG ჯგუფის პროვეს დავით ბეჟუაშვილს რომელმაც ბოლო ერთ თვეში მოლაპარაკებული დრო სამჯერ შეცვალა თავის პირობა მოლაპარაკებების შემდეგ და ამან გამოიწვია ძალიან დიდი ყოფილება ხალხში. ჩვენ მიგაჩვენა პროკლაშირებს, რომ ტრიბუნის მაღაროები ეს არ გახლავთ მხოლოდ წმინდა წყლის ბიზნესი, სადაც შეიძლება ვიღაცამ ინვესტიცია განახორციელოს და მეორე მოგებაზე იმუშაოს. ეს არის საქართველოსთვის სოციალური, დემოგრაფიული და ასე შემდეგ ძალიან დიდი მოვლენა, ამიტომ რომ ტრიბუნში დახარჯული ყოველთვი 1,300,000 ლარი, რასაც სახელმწიფო ფონდის სახით ეს ხალხი იღებს, ხმარდება. თქვენ წარმოიდგინეთ, ეს თანხა თუ არ გაიცა ყოველთვე, დაიხურება ტრიბუნში აბსოლუტურად ყველა კომერციული ობიექტი, ყველა მომსახურების სფერო, სადაც ეს ფული ხარჯება. შესაბამისად, ტრიბუნ ქალაქს შახტების უმუშევრო გაჩერებით ემუქრება სიკვდილი, ისევე როგორც იყო 99 წლებში და ასე შემდეგ. პრეზიდენტ სასახლეთან აქცია რატო იმართა რა შუა შეთქვა პრეზიდენტი და შუაშია რომ კომპანია GIG ჯგუფი შეზრდილია ნაციონალურ მოძრაობასთან პრეზიდენტთან კომპანია GIG ჯგუფი მთელი წლები უპირატეს სიტუაციაში იმყოფება მას როგორც ჩანს ფინანსური ვალდებულებები გააჩნია მთავრობასთან როგორც ჩანს მას უქმნიდნენ აძლევდნენ რაღაც იაპკრედიტებს მილიონობით ლარით რაღაცებს აშენებდა თქო ელექტროცენტრალს ტრიბუნში რომელიც ვითომ სამუშაო ადგილების გაჩენის საფუძველი უნდა ყოფილიყო მაგრამ ვერ გაეშვა ეს თქო ელექტროცენტრალი იმიტომ რომ ხარისხით არ აშენებული ნუ შესაბამისად ჩვენ ვთვლით რომ ამ მთელი ამ პრობლემების გასაღები ამ სასახლეში გეჭირა ტრიბუნის მაღაროების მუშაობა ეს გახლავთ ეს თუ ვინმეს გონია რომ არის ბიზნესი და მხოლოდ იმის ჩვენი მთავარი მოთხოვნა არის ჩვენი ხელფასების შენარჩუნება ადამიანურ ფონდში რაც შეიძლება ჩვენ შრომა საქმიანობას მოიხსენება ტრიბუნი არის ძალიან პატარა ქალაქი და ფაქტურად აი ამ ხალხის მხრებზე დგას ეს ქალაქი შახტა რომელიც არ დუმითაც არსებობს ეს ხალხი მთელ ტრიბუნს მოიცავს თითქმის ტრიბუნის 80 მოსახლეობის 80%-ს ეს თუ გაჩერდა ეს თუ გამოვიდა მწყობრიდან ეს ყველაფერი და ამ ხალხმა იზრდა დისკომფორტი მიმართულებით რომ არ იქნა ხელფასები და შეიზღუდა სხვა დანარჩენები ფაქტურად ქალაქი განადგურების პირზე არის თქვენ მითხოვთ რას იმას რომ შეგვინარჩუნდეს ეს ხელფასი რაც აქვს ეს პირობები რაც უნდა ცოტა გაუმჯობესდეს და ჩადგეს ყველაფერი მწყობში მიმართულებით რომ ხალხი აი წეხანაც გითხარით და კიდევ ვიმეორებ თითქმის 80% მოსახლეობის ამ ქალაქში არსებობს ამ შახტით მეტი სხვას არსებობს ყარო არ არსებობს ეს არის და ეს ხელფასს რამდენად გიცირებენ ხელფასს დაახლოებით 20-30% გიცირებენ ყველა მეშახტე თმა მოიღო 6 წელიწადი ვითვეთით ხალხო აღარ მოვითვლოთ გაუმარჯოს შახტიორებს ტყიბულელ შახტიორებს გაუმარჯოს